ამა ილიაძე რომ ედო ვიდეო, მან იწერებოდა ხოლმე კომენტარები, რომ აი პოლიტიკას თავი უნდა გაანებოს მამაომ და მხოლოდ უნდა ილოცოს და ასე შემდეგ. ამას ლაპარაკობენ ყველა სეგმენტზე, ყველა კატეგორიის ადამიანზე, მაგალითად, რავი, სტუდენტმა სწავლას უნდა მიხედოს და არ არის მისი საქმე პოლიტიკა, არ უნდა ჩაირიოს. სპორტსმენებზე სხვა ამას ამბობენ, სპორტს უნდა მიხედოს და პოლიტიკა არ არის მისი საქმე. ყველაზე ამას ამბობენ რა. რომ თუ რა პოლიტიკა არავის საქმე არ ყოფილა ამ ქვეყანაში საერთოდ და ეგ არის თქვენი საბჭოთა აზროვნება ზუსტად რა. ნორმალურ ქვეყანაში პოლიტიკა არის ყველასი საქმე რა. მაღაზიაში რო შეხვალ და 5 თეთრით გაძვირებული პური რო გხვდება, უკვე ეგეც პოლიტიკაა და უკვე ეგეც შენ გეხება, ამიტომ პოლიტიკაში აბსოლუტურად ყველა უნდა მიიღოს მონაწილეობა და დააფიქსიროს მისი აზრი, თუ გვინდა რომ რეალურად რაღაც პროცესები დაიძრას რა. თორე მოიშორეთ ეგ რაღაცა მავნებლური იდიოტური წარმოდგენები, თუ ვის ეხება პოლიტიკა. პოლიტიკა ეხება აბსოლუტურად ყველას.